საწოვის ფასი მორიგ ანტირეკორდს ხსნის. სხვადასხვა სახეობის საწოვის ღირებულება ადგილობრივ ბაზარზე 4 ლარიან ნიშნულს უახლოვდება. Მას შემდეგ, რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო, საწოვის საერთაშორისო ფასების მკვეთრი ზრდა მოხდა, რასაც გავლენა ჰქონდა ადგილობრივ ბაზარზე. Უფრო კონკრეტულად, 24 თებერვლიდან დღემდე ადგილობრივ ბაზარზე პრემიუმ მარკის საწოვი 64 თეთრით, რეგულარი 60 თეთრით, ხოლო ევრო დიზელი 85 თეთრით გაძვირდა. ნავთობიმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი ვანო თვალაშვილი აცხადებს, რომ ფასების მკვეთრი ზრდა ძირითადად ყველასთვის კარგად ნაცნობი ორი ფაქტორით, საწოვის საერთაშორისო ფასის ზრდით და ეროვნული ვალუტის გაუფასურებით არის განპირობებული. ფასის მიღები ბენზინის საწოვის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს. Ბოლო ერთვეში ფასი გაზრდილი 20%-ით, დიზელის საწოვის შემთხვევაში არის 42%-იანი მატება. შესაბამისად, სწორედ ეს გახლავთ იმის მიზეზი, რომ ჩვენ ფაქტიურად ბოლო პერიოდში გვაქვს მუდმივად ზარდი ფასები, ფასები, რომელიც სამწუხარო დიზელის საწოვის შემთხვევაში 4 ლარიან ნიშნულსაც გადასცა. ეს ფაქტიურად დროის ესეთი ინტერვალში, ესეთი უპრეცედენტო მატება სწორედ აი ამ წარე რეალობას ქმნის, როდესაც ჩვენ ფაქტობრივად რო ფასები ვარიანტ ნიშნულს გადასცა და უფრო მეტიც სტაბილური ვითარების ჩამოყალიბებაც მიმდინარე ეტაპზე საკმაოდ რთული არის. ნავთობიმპორტიორები ამბობენ, რომ მათ დღეს რეალური გათვლების გაკეთება უჭირთ. სენტა პეტროლიუმის ხელმძღვანელი ზაალ იაკობიძე აცხადებს, რომ არსებული მდგომარეობა კერძო სექტორისთვის დამატებით რისკებსაც აჩენს. Კერძოდ არსებობს საშიშროება, რომ რუსულმა ნავთობკომპანიებმა, რომლებიც ქართულ ბაზარზე ოპერირებენ, შედარებით დაბალი ფასები შესთავაზონ მომხმარებლებს, რისთვისაც კონკურენციის გაწევა ნავთობიმპორტიორ კომპანიებს გაუჭირდებათ. ცოტა რაღაც შეთხედვა გააკეთე და ამ პერიოდში შეიძლება ფასი ისე დავარდეს, რომ ძალიან დიდი ზარალი მიიღოს ნებისმიერმა ნავთობკომპანიამ. Არის კომპანიები, რომლებიც რუსეთის ბაზარზე ოპერირებენ და შემოაქვთ დღემდე ძატვავი და როგორც ცნობილია რუსეთის ბაზარმა ბაზარზე შეცხითული საქონელი შეიძლება იყოს გაცილებით უფრო იაფი, ვიდრე შეიძლება მოხდეს სხვა ნებისმიერ ბაზარზე, რომელიც სადაც საერთაშორისო ფასებიდან და საერთაშორისო ასე ვთქვათ არსებული ფორმულებიდან გამომდინარე მოხდეს შეცხება. ამ შემთხვევაში ნებისმიერი მყიდველი შეიძლება ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდეს. საწოვის გაძვირების გამო უკვე გაიზარდა ფასები საქალაქთაშორისო ტრანსპორტზე. დიდუბის ავტოსადგურის დირექტორი ნესტორ მიქატაძე ამბობს, რომ კონკრეტულ მიმართულებებზე მგზავრგადამყვანებმა ფასები არაუმეტეს 20%-ით გაზარდეს. მხოლოდ რამდენიმე მიმართულებაზე იყო ასეთი მოთხოვნა. ეს არის ბათუმი, ქუთაისი, წყალდუბო, ზესტაფონი. ძირითადად ეს მიმართულებებია. ახლო მდებარე რეისებზე ფასები არ გაზრდილა. Კიდევ ერთხელ მინდა ვითხრათ, რომ აი ამ პირობებში, როცა ავტოსადგურს, კანონიერ ავტოსადგურს უწევს ძალიან მაღალი კონკურენციის პირობებში მუშაობა, ფასების მომატება აუცილებელი ან საჭიროებიდან გამომდინარე რომ არ ყოფილიყო, ალბათ არ მოუმატებდნენ არაუმეტეს 20%-ისა. ყოველ შემთხვევაში ეს არის 10-12%-ის ფარგლებში. ისიც კიდევ იქიდან გამომდინარე, რომ ეს შეუმჩნეველი ყოფილიყო და განსაკუთრებული დარტყმა არ მიეყენებინა იმ მოქალაქეებისათვის, რომლებიც სარგებლობენ ავტოსადგურების მომსახურებით. დიდუბის ავტოსადგურში აცხადებენ, რომ არსებული ფასები თვის ბოლომდე შენარჩუნდება, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ საწოვის ფასი ზრდას კიდევ გააგრძელებს, მგზავრგადამყვანებს არსებული ტარიფების გადახედვა კიდევ მოუწევთ. გაძვირდება თუ არა კიდევ საქალაქთაშორისო გადაადგილების ღირებულება და რომელ მარშრუტებზე მოხდება ფასების კორექტირება. ეს უკვე ცნობილი მომდევნო თვეში გახდება.